ისევ საქართველოს რჩება უთანხმოების მთავარ მიზეზად ამერიკა რუსეთის ურთიერთობებში ნატო-რუსეთის საბჭოს ფორმატში გამართულ შეხვედრაზე საუბარი რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებსაც შეეხო. ორი ქვეყნის პრეზიდენტებმა ასევე ნატო-რუსეთის სტრატეგიულ პარტნიორობასა და მომავალ თანამშრომლობაზე ისაუბრეს. თეთრი სახლის ლიდერმა კმაყოფილება გამოთქვა, რომ ამერიკა რუსეთის გადატვირთვის პოლიტიკას რუსეთი ნატოს გადატვირთვაც მოყვა. რუსეთთან თანამშრომლობის მთავარ სფეროდ ობამამ რაკეტ საწინააღმდეგო თავდაცვის სისტემების უსაფრთხოება დაასახელა. დიმიტრი მედვედევი ალიანსის მიერ მოსკოვისთვის შეთავაზებულ წინადადებას ანტისარაკეტო თავდაცვითი სისტემების საკითხში თანამშრომლობასთან დაკავშირებით დათანხმდა. ალიანსთან თანამშრომლობისთვის მთავარ პრიორიტეტებად რუსეთის პრეზიდენტმა ავღანეთი ტერორიზმი, მეკობრეობა და ნარკომოვაჭრეებთან ბრძოლა დაასახელა. რა შეხება ნატოს ახალ კონცეფციას, მედვედევმა განაცხადა, რომ ალიანს რუსეთთან კონსტრუქციული ურთიერთობების ჩამოყალიბება სურს. In part because right now we have რუსეთ-ამერიკის ურთიერთობების გადატვირთვისთვის ერთად ბევრს მუშაობდით, რამაც ორივე ქვეყანას კონკრეტული პრივილეგიები მოუტანა. ახლა ჩვენ რუსეთის ურთიერთობების გადატვირთვას ვცდილობთ. ჩვენ რუსეთს როგორც პარტნიორს ისე განვიხილავთ და არა როგორც მტერს. შევთანხმდეთ გავაღრმავოთ ურთიერთობები რამდენიმე კრიტიკულ სფეროში, ავღანეთზე, ნარკოტიკებზე და 21 საუკუნის სხვა პრობლემებზე. და ყველაზე აღსანიშნავი არის ის, რომ ჩვენ შევთანხმდეთ თანამშრომლობაზე ანტისარაკეტო თავდაცვის სისტემებზე, რაც წარსულში არსებულ დაძაბულობას საერთო საფრთხეების მიმართ პოტენციურ თანამშრომლობის წყაროდ გადააქცევს. ნატო-რუსეთის ურთიერთობა ცუდად არ ვითარდება, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ უთანხმოება აღარ გვაქვს. აზრთა სხვადასხვაობა კვლავ რჩება საქართველოში 2008 წლის მოვლენების შეფასებასთან დაკავშირებით. ჩვენ განაცხადეთ, რომ ეს თემა ბიზნეს მიღწევაში ხელშემშლელი ფაქტორი არ უნდა გახდეს. ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით დისკუსიას ვაწარმოებთ. სურს, რომ მოლაპარაკებები პროდუქტიული იყოს. ასევე მზადდებით, რომ ეს დისკუსიები ჩატარდეს იმ ფონზე, რომ ჩვენ საკუთარ პოზიციაზე დავჭერთ, რომ ეს ქვეყნები კი თავის აზრზე რუსეთ-ნატოს შორის სხვადასხვა საკითხებიც არსებობს.